მოგესალმები ძვირფასო მეგობარო. დღეს შევეხები ერთ ძლიერ და მნიშვნელოვან თემას. წყევლას, მის რეალურ არსს და იმას, თუ როგორ მოქმედებს ეს ენერგია ჩვენს ცხოვრებაზე. რა არის წყევლა და რატომ უბრუნდება ნეგატივი უკან ყოველთვის მის გამომგზავნს. ეს ვიდეო დაგეხმარება გააცნობიერო სიმართლე და განთავისუფლდე შიშისგან. რა არის წყევლა? წყევლა ეს არ არის უბრალოდ სიტყვა. ის არის ნეგატიური ენერგიის კონცენტრირებული ფორმა, რომელიც იბადება ბრაზის, შურის, სიძულვილის ან ტკივილისგან. როდესაც ადამიანი სხვას წყევლის, ის ამ ენერგიას ჯერ საკუთარ ველში ქმნის, ამუშავებს და სწორედ ამიტომ ის პირველ რიგში საკუთარ თავს აზიანებს, რადგან სამყარო მოქმედებს ბუმერანგის პრინციპით და რასაც აგზავნი ველში, იმასვე იღებ უკან შენს რეალობაში. მაგრამ მნიშვნელოვანია იცოდე, ეს ენერგია პირველ რიგში იქმნება და მოქმედებს იმ ადამიანის შიგნით, ვინც სწევლის სხვას. თუ შენი გული სუფთაა, შენი ვიბრაცია მაღალია, სხვისი წყევლა შენამდე ვერ მოაღწევს. ანუ სანამ ის შენამდე მოვა, უკვე აზიანებს მის წყაროს, ანუ მაწყევარს და არა შენ. არც კი მოახდინო მასზე რეაგირება. არ გასცე პასუხი, რადგან უნებლიეთ არ გახდე მაწყევარის ნეგატიური ენერგიის თანაზიარი. შენ დაცვა არ გჭირდება, რადგან თავად სამყარო გიცავს ყველა ნეგატივისგან. ბუმერანგის კანონი ასეთია. სამყარო ყოველთვის ბალანსშია. რა ენერგიასაც აგზავნი, იგივე ბრუნდება შენთან. თუ ვინმე სხვას წყევლის, ის სინამდვილეში საკუთარ რეალობას ანადგურებს. და მაინც, როდის მოქმედებს სხვისი წყევლა ჩვენზე, წყევლა ვერ შეეხება იმ ადამიანს, რომლის ვიბრაციაც მაღალია და შინაგან სიმშვიდეშია, რადგან დარწმუნებულია, რომ არ იმსახურებს წყევლას, აკონტროლებს საკუთარ ფიქრებსა და ქმედებებს და არ უსურვებს სხვას ცუდს არანაირ შემთხვევაში, რადგან იცის, რომ რა ენერგიასაც გაუშვებს სამყაროში, სამყარო სარკისებურად უკანვე დაუბრუნებს მას. მაგრამ წყევლამ შეიძლება იმოქმედოს ჩვენზე იმ შემთხვევაშიც, თუ გვაქვს მისი შიში და გვჯერა, რომ რადგან დაგვწყევლეს, ამის გამო ცუდი რამ დაგვემართება. ან ვართ სუსტები ემოციურად, ან ვიმყოფებით დაბალ ენერგიაში. სხვა სიტყვებით, ჩვენზე ძალა აქვს არა სხვის სურვილს ან სიტყვას, არამედ ჩვენივე რწმენასა და მიმღებლობას. როგორ დავიცვათ თავი? პირველი, არ დაიჯერო და არ შეგეშინდეს სხვისი ნეგატივის შენსკენ მომართვის, რადგან შენივე ძლიერი ენერგეტიკული ველი, ანუ აურა, გიცავს შენ
და არ შემოუშვებს შიგნით სხვის ნეგატიურ აზრებსა და სურვილებს. ის აისხლიდავს და უკან ორმაგად დაუბრუნებს მისსავე გამომგზავნს. რწმენა არის ენერგიის კარიბჭე, რაც არ გჯერა და არ გეშინია და არ იმსახურებ, ვერ შემოვა შენს რეალობაში. მეორე. იყავი მუდამ სიმშვიდესა და სიყვარულში. შეინარჩუნე სიყვარული, სიმშვიდე და რწმენა. არ მიიღო ნეგატივი. უბრალოდ გაუშვი შენგან შორს. გახსოვდეს, სიყვარული ყველაზე მაღალი ვიბრაციაა სამყაროში და ის შლის ნებისმიერ ბნელ ენერგიას. მესამე. დაიცავი შენი გონება. არ დაუშვა შიში და პანიკა, არც ნეგატიური აზრები. ეს არის ადამიანის სუსტი წერტილი. მეოთხე. გამოიყენე მედიტაცია და გაცნობიერებული სუნთქვა და ამით მოიპოვებ სიმშვიდესა და გაიღრმავებ რწმენას. როდესაც შინაგანად მშვიდი ხარ, შენ ხარ ყოველთვის დაცული. მეხუთე. განთავისუფლდი ნეგატიური ფიქრებისგან და რისხანებისგან. უთხარი საკუთარ თავს, მე ვანთავისუფლებ ყველა ნეგატივს. მე ვარ დაცული, რადგან მე ვარ განუსაზღვრელი ღვთაებრივი სული, რომელიც მოიცავს მთელ სამყაროს. ყოველთვის გახსოვდეს, უმთავრესი ჭეშმარიტება. არავის აქვს ძალაუფლება შენზე. თუ შენ თავად არ მისცემ მას ამ ძალას, შენი გაცნობიერებული თუ გაუცნობიერებელი ნებით. შენ ხარ შენი ენერგიის შემქმნელი. შენ ხარ შენი რეალობის შემოქმედი და მმართველი. თუ ეს ვიდეო შენს გულში სიმშვიდესა და ძალას აღვიძებს, მოიწონე და გაუზიარე ის სხვებსაც. თან არხის გამოწერაც არ დაგავიწყდეს. გახსოვდეს, შენ ხარ სინათლე და ამ სინათლეს ვერ შეეხება ვერანაირი სიბნელე. გისურვებ შთაგონებით, სიმშვიდითა და სიყვარულით სავსე ცხოვრებას. გისურვებ უსაზღრო ბედნიერებას.